ეროვნულ შეხა 19 წლამდეში თუ ითამაშებენ შეუძლია რომ გამოიძახოს თავარმა მწვრთნელმა ეროვნულის. ესე იგი ჩვენ ეს გაგუა ისიც თუ გამოიძახეთ მოსკოვიდან და ეს ყველა შეგვიძლია გავიძახოთ ეროვნულში. აუშენებლო რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ ჯერ ადრეა. ხო, მაგრამ ისე აუშენებლოთ არა? არა, კი კიდევ ვინმე საგეთ. არველაძეც თუ ჩამოვა? კიდე ერთი ორი ვიცი. არა, რა ჩამოვა, ხნელია რომ ჩამოვა. არა, არ თამაშობს, ხო, მაგრამ მე ხო წინასწარ თვირო შეცდომებს დაუშვებ თქო კაცო. მაინც ჩამოვიდეს და მაინც ჩამოვიდეს Google-ში, არ ვალაძე, მაგრამ Google-ში შემოსკრიო საერთმარისია. მითხარიცი რა.